უნდა ვიწანწალო ახალ წელს სხვაგან. დედაჩემის სახლია სხვაგან. კი, მაგრამ არ გეცოდება ის ქალი მარტო რომაა. მანამდე ხომ ცხოვრობდა ქმარშვილთან. ჭკუა გაქვს ხმა შენ? მთელ ოჯახს ჰყოფნის შენი ჭკუა. აბა რა უნდა გითხრა? რა უნდა გითხრა? რა უნდა მითხრა? წინ და წინ ვიცი რასაც მეტყვი. ოხ, ეს ხალხი არ იყოს, რა გეტყოდი მე შენ რამეს. კი, მაგრამ რატომ ელაპარაკები ასე აგდებით, რატომ? შენ თვითონ როგორ ელაპარაკებოდი მამაჩემს? მამა შენი რა კაცია? მამა შენი დეგენერატია. შენ თვითონ რისი მაქნისი ხარ? რისი მაქნისი ხარ შენ თვითონ? რა გაყვირებს რა? ხალხის მანჭა გცხონია, რა გაყვირებს? სახლში მე ვაკეთებ ყველაფერს. ხო, მე არაფერს არ ვაკეთებ. კი. ტირანი ხარ. მაიძულებ გავაკეთო ის, რაც მე არ მსურს. მე მსურს ახალი წელი გავატარო მშობელ დედასთან. დედასთან? დიახ, დედასთან. სულ არ ხარ? ჩამოსულიყო ბატონო, ჩამოსულიყო. რატო არ ჩამოვიდა? რო ჩამოვიდა, რა გაუკეთე? უსირცხვილო. მიდი, იყვირე, გააგებინე ხალხს. საქმეს შენ არ კადრულობ ჟღაბნი რაღაცეებს. რანაირად შეიძლება შენ ჩემი ცოლი იყო? რა მაქვს შენთან საერთო რა მაქვს? ლოგი, სხვანაირად ლაპარაკობ. აქამდე სად იყავი? ახალი წლის ღამეს რომ გაგახსენდა დედა შენი. საახალწლო ფული არა გაქვს და მის კისერზე გინდა გადახვიდე. გადი ახლა მე გადა. წავალ? შენ გონია ვერ წავალ? ლექსო! ჩართე! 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 კარგია! ხო. მე ყოველ ღამე ფერად სიზმრებს ვხედავ. მე იმ ფერად სიზმრებში ლამაზ რაღაცეებს ვხედავ. ლამაზ ველებს, ლამაზ ზღვებს და ლამაზ გოგოებს. რა უცნაური ბიჭია რა. ასეთი რომ იმართება. ანე, წადი და მეიტანე პური. ნუ მომკლავთ ამ ახალ წელიწადს მშიერ. არ წავალ, არა. ვაიმე რატო შვილო, წადი, წადი, აბა მოხდე. ამენე გოგო მოხდე, ჩემ თალი არ წავალ, ვერ წავალ. წადედი რა მოგივიდა ადამიანი ყავს და მოუტანე ქალს. ჩემი ჭამეს გული? ბიჭი შენ მშობლები არ ყავს? დედა მყავს მარტო. მამით ობოლი ხარ შვილო? კი. შვილო, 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 შვილო. დედის ერთად ხარ. ხო. ქალაქში მარტო გიშვენს. მე ყველგან მარტო დავდივარ. ჭირიმე ნენა შენი. ვინ დავი ამანებე რა მოდი პრობლემები. აი რა გინდა? რა მეორე 1000 სირცხვილი. ჯობია, ჯობია, ჯობია. ჯობია კი ვიცა, ბიჭი ბატონო. ვაი ბიჭი ბატონო ჯობია ბიჭო. რა უნდა გელაპარაკო? კინოში მაინც რა გინდა? სოფილონი აი რა მხედა მკერდი გონე. ეი ეი დაიცე გავიდა ამანებე. ის რომ აი შენ კი 80 სათიანი დავიზალოთ გინდა დავიზალოთ. რა ისე მოდი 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 ფინეს მოდი მოდი აქ მოდი მოდი მოიცა მოდი. მოიცა სად მიდიხარ რა მოგივიდა მოდი. მოიცა აი ხა ვკითხო რომელი ჯობია ბრინჯის მარჯვე ჯობია სოფილონი ხო ჯობია? აი იცო თავი დაანებე ვა ე ლექსო! ლექსო! რატომ გამორთე სინათლე? აი აი ჩაქრი სინათლე. შენ ევლოვან რა უნდა იყოს? რამდენი წელია შენ უნდა ამ ავტოსადგურში და ვეღარ ახშობს. ლექსო! ლექსო! მეორე ქალა უნდა იყოს. აი ისეთი ლამაზი ერთი გამატარე, გამატარე, გამატარე. არა ვყიდე. არ წარმოგიდგენია. აი, არ ხალო. ფინეს წამო ფინეს. შენ დამხედო. რა ღირს თქვენი ნიოი? დაგწვი. კაცო, შენ გეუბნები არ გესმის? ხომ გამხარი არა ვყიდი მე. ხალო. დადეთ აქ, დადეთ, სასტუმროზე დადეთ. რა მოხდა ქალბატონო? კილო ნახევარია ქალბატონია მოწმე. ნამდვილად მოწმე ვარ, კილო ნახევარი. კილო ნახევარი. რა გააჭირე აი ნახე ქალბატონო. შენი ორი კილო, ორი კილოა, ორი. ორი კილო. კი არა კილო ნახევარი. ნახევარი კილო აკლია. და რა გაგაუყარე იქ თმას. ვიბრძანდი, არ გინდა თქვენ ვაშლი. ერდა სიზმრებაზე მოვასალენ, ყველაფერი მაი. კი რა, აბა სვენებს სვენებით სიზმარი არ გამეგონია. თქვენ მართლა გონიათ დამესიზმრა. აბა? ხშირად მემართება ასე. შემემთხოვა რამე და მგონია დამესიზმრა. ან დამე. უყურე შენ. რა აბა? ნახე, მეიტანე? რა შენ რა მოგივიდა? არაფერი, არაფერი. ხომ არ იცი? კი მეც ვეძებ, მაგრამ იპოვი სადმე. ანენა გამომართვე. გამომართვე, ნუ მსხველი. ახლა ჭამა კი არა, ხურდობა რა, ასე მსხველი. რა განო გამომართვე, შენ რა გადაგემართა. აგაგე, შენ მიეცი. მიეცი ნენა, მიეცი. უი! კაი, ნენა, კაი. მასე უნდა გქნათ, აბა რა, უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი, უნდა მიეფეროთ ერთმანეთს, უნდა გაახაროთ. თქვენია შვილებო სიცოცხლე, თქვენ უნდა იმეფოთ ამ ქვეყანაზე. ახლა ჩემს კანფეტსაც გავუსინჯოთ გემო. რა მწარეა თქვენი ხვიტი, ქალბატონო ეკატერინე? დედა, მომკლავს, მომკლავს, მომკლავს. აი, ხო შემითებს ცეცხლს. სიკმა ხომ არ გიკმინა? დედა, ისე უარესია რა თქმა არ გიკმენ. ბიჭო, რომელი საათია ახლა? საათი რომელია ბატონო? ახლა ჩემო ბატონო 5 წამია 1 წუთი და 21 22 ნახევარი წამი. თქვენთან რომელი საათია ჩემო ბატონო? აი რა? ჩემთან? დიახ. ჩემთან 6-ის 1 წუთია. საერთოდ გვაქვს ახლა ჩვენ საქმე რა? 1 2 3 გეისტორე ქუდი? აი ასე. ჩვენი ერი ყველაზე ძველი ერია მთელ მსოფლიოში. 5 რას ლაპარაკობ კაცო? ჩვენ ქრისტიანობა მივიღეთ მესამე საუკუნეში. ქრისტეს დაბადებამდე? ეს როგორ? როგორ შეიძლება? ვინ გითხრათ? როგორ? აი ეგრე. ჩვენ ხო ძმები ვართ არა? ძმები არა. ლევან მოდი აქეთ. მომეცი. ნუ თუ ვერ გავითენებთ ახალ წელს საკუთარ ჭერქნაში. შევეკითხოთ რა იქნებ ესაა ჩვენი ავტობუსი? შევეკითხოთ ეგ იქნებ ესაა ჩვენი ავტობუსი? ქალბატონო. თუ გნებავთ ავტობუსს შევეკითხეთ. სხვა გამოსავალი არ არსებობს. ამდენი ხალხი აქ არა ქალბატონო და არავინ არაფერი არ იცის. შევეკითხები ბატონო ავტობუსს. შევეკითხოთ მაინც, შევეკითხოთ. ხო შეიძლება ჩვენი იყოს. მოკლომი ჩამივარ დაში. დედა ვარ. დავიღუპეთ. დავრჩით ახალ წელს გარეთ. რაც ხარ დაღუპულს არ გავხარ. და მეტანი ღაჟღაჟალოყები გაქვს. შენ აქ შეიხედე ბიძი, აქ. მან რენტგენიც ვერ გაარჩევს ვერაფერს. რენტგენი რას გაარჩევს? კაცმა თუ არ გაარჩიე. გავარჩიე მე. შენ? შენ ხარ კაცი? არ ვარ კაცი? კაცი კი ხარ, მაგრამ რა, მაგრამ ფუ. რაც მინდოდა ამდენი მოქლომი რომ ვიყიდი. გინდოდა, გინდოდა. გაკეტავ ყველაფერს. ამდენი კვერცხი ვიზარალე, ესაა საქმე. მაგრამ ხა. დაი შენს პატრონს. რა გინდა? რა სიტყვა დასაცოდავი ბაბუა შენი? რა გინდა რა? მწვანილი. ქალაქიდან სოფელში რომ მიგადე. კითხო და რა რა მაქვს შენი მოგბეჭდვისა მომეც. შენი ნერვების საშლა მინდა ახლა მეტი. გამეწეპა ხელები ამ. ღმერთო, ღმერთო, ნუ თუ არ შეიძლება გავიგოთ, გავა თუ არა ეს ავტობუსი დღეს? რომელი საათია ნეტა? მაგათი დედა ვატირე მე ა? მაგათი დედა ვატირე. ისი ბიჭო. საკითხავად ჩამოვკიდებდი ამ ბოძებზე. ვის? ვის? ყველა დამნაშავე. მაგათ მოსვლამდე არაფერი გეტკინა შენ. იმდენია დამნაშავე, ყველა მართალია. დავიტოვე ბიჭო. აი წამწვადი. ეგ იმ დროს იმ მანქანას შენი ბიძაშვილი დაგტოვა ახალ წელს ქუჩაში. რა? დამიმტვრევს და მიყიდის ახალს. მე შენ გეტყვი გაუჭირდება ახლის ყიდვა თუ რა, ხორცის გეგმა შეასრულე. ახლა მე მაცალედ უნდა ვიგრიალო, მაგის დედა ვატირე. რისი გეგმა შეასრულა? ხორცის გეგმა. კი, ქაღალდზე. შეგვამჩნიეს. კაი, ეს ბატონო, ჩვენი მიმართულებით ავტობუსის ბანდიტები გამოჩინილი რომ მთელი გზა ჩეკრული ყოფილა. რა უნდათ? მე რა ვიცი, აი, ხვდებიან და ცარცვავენ. ეს როგორ? აი, დედიშობილად ტოვებენ. ვა! მაშ. დამა. ორი დამა. და ორი ტუზი. მალადეც, რა. მოდი ისე უნდა შემოვხსნე. როგორ გადე? აი, რას უპაჩები? Ой, вы меня так выручили. Спасибо. До свидания. ერთი, ორი, სამი. Скажите, когда автобус пойдет на Самтредию? Ой, спасибо. Ведь это главный автовокзал? Нет, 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 это пригородная станция. Что? Как же так? Как же это так? მოვწდი აქედან, მოვწდი. წადი აქედან. წადი აქედან. უბედური ვარშტაცელში. ბოდიში ბაბუებო. რა გნებავთ? ჩიჩმა სადაა აქანა? ბატონო? ფეხსალაკი. ახ, ტუალეტი? აი მიბრძანდეთ იქ და შედით. მეორეში თუ არა მესამე კარებში. რა გაშენათ ღმერთო. კიდევ ბოდიში ბაბუებო. ის მესამე კარები დაკეტილი რომაა. მაშინ. ჰა. მაშინ მიბრძანდით იქ ხევში. ჰა. რამდენი კილოა ბიჭო? ორი კილოა, ორი. რა არის ორი კილო შე აფერის? მაიცა! ვის ურტყავს? ხო შენ გირტყავ, შენ საკუნავი მოვალეობის შესრულების დროს მირტყავ. გამოდი, მოდი დაიშალეთ, დაიშალეთ ახლა. მოდი, მიშვი! მოდი აქ. მოდი, მოდი! მოდი აქ, გამოდი განყოფილებაში გავაკოთ ყველაფერს. რა უნდათ ამ საწყალი კაცისაგან? გამყიდველია დამნაშავე. მიდი უთხრა. უთხარი, მიდი. ლექსო! ჩამოუშვი, ჩამოუშვი! ასი, ასი! აი აქ დავბრძანდით, დედა. უშვილო. ეს არ წაიქცეს. დათო. არა, მადლობ, აი, არა, არ არის საჭირო. არა. გამომართე. არა, არა, არა. ერთ კვირაში ჩვენი ზრახა ხმოს მოიგებს. სახლის მასალას ნელ-ნელა ვაგროვებ. მერე დედა. შენი ჯავი მგავს შვილო. ჩემი ჯავრი რატო გვგავს? სად გძინავს იმ სინასწეში, რომ გაცივდე? ეგ არაფერია. რატო? დიახ, დედა. წამოსულიყავ იქება ცოტა ხან სახლში. აღარ უნდა დაანებო ასეთ ლაპარაკს თავი. ნუთუ გონია რომ ასე ადვილია თბილისში სამუშაოს შოვნა. ხო მართლა, წეღან აქეთ რომ მოვდიოდი, გზის გადაღმა პატარა მაღაზიას მოვგარე თვალი. ნახავ ეგ ნასკებია და გიყიდი. მაგის მეტი რა მაქვს დედი? მე ვერ ვნახე შვილო. რა ჩემი ბრალია რა ვერ ვნახე? წავალ მაინც შევათვალიერებ, ავტობუსი მაინც არა შანს ჯერ. აი იქ ადგას. ეგ ჩვენი არ უნდა იყოს. მაგას ნუ მიგავს ჩემთან. რატო? რა ვიცი, არ მოგტაცო. ვერ მომტაცებ შვილო. მოგიპარავე, რა ვიცი. ხო, კარგი, კარგი. დაჯექი და გავაგზავნე. ოინე, ოინე მოგვიგალე. მიშველეთ რა. დედა, მომკლავს, მომკლავს, ნამდვილად მერდია. რომელი საათია ახლა? დაიწყე. ახლა ჩემო ბატონო და ქალბატონო 45 წუთი 27 და ნახევარი 28. გაიქცე, ავტობუსი მოვიდა თუ არა? მოსულა, მოსულა. გაეტიე. Скажите, любезный, ваш автобус подоспеет в Самтредию, к поезду Кутаиси-Сочи? Чего тебе? Скажите, автобус проедет Самтредию или нет? Что Самтредия? Самтредию. Да. Проедете, спрашиваю? Да, в самом Кутаиси проедем. Да нет же. Что нет, слушай, что нет? Будешь еще меня учить. Ну что вы, уважаемый, я совсем не собираюсь. Я говорю, проедем, а ты говоришь, не проедем. Да нет же. Что вы, уважаемый, я совсем не собираюсь вас учить. Я говорю, проедем, а ты говоришь, нет. Но мне не надо в Кутаиси. А что тебе надо? Понимаете, мне надо встретиться в Самтредии. Тогда на кой черт тебе Кутаиси? Ни на кой. Слушай, что ты ко мне прицепилась? Понимаете, мне надо встретиться на Самтредском перроне с человеком, едущим поездом Кутаиси. А в другом месте нельзя встретиться? Нет. Мы с ним так... Встретишься, если в дороге не задержимся. Товарищ водитель, вы же работаете по расписанию. Простите, а что нас может задержать? Слушай, ты человек или кто? Иди занимай свое место. Откуда я знаю, что нас может задержать? Вот спроси у него. Да что же это такое? Что же это такое? ჩადიდის, გეუბნები. ჩადი! შენ ადი ავტობუსში და უკან არ მოიხედო. სად მიდიხარ, გოგო, სად? შემიძლია პრობლემია მაიმუნმა. სად ეტევი? აბა, წავედით ახლა სახლში! აბა! ჯიგართო გავმარ. როგორ რამე ამდენ ხალხს რო გაცდევინა, მომდენი ხადი რა გვინდა? მართლაც გეუბნება. რატომ და მაგ რო ჩამოგიგებ მერე მიფრევ რა? ვაიმე რა ისა კაცო? აბა მომეხმარეთ. არ გადაგებო. ხალხი ვარ აგერებო. ჩაუდგები სად გაკეთებდა? კაცა ახალი წელი დადგება. კაცი ნუ გეხარ, კაცო, მიდი აი ჩვენზე კი მაგრამ კაცა ახალი წელი. აი, აი, მიდი გამოდი აქეთ გამოდი აქეთ. აი, კიდე რა კაცები არ ხარ, კაც აი, ჩემი წირი. ამ ეს ხადრი. ამას მოუხადე მადლობა. მოუხადე მადლობა. არა მოუხადე. მოუხადე რა ბოლიში. აგიდე ჩემოდანი გადავიდეთ მე მო. აი ჩემოდანი უზრდელი, გამსკდარა სადღაც და თავს გჭრის აქ ქართველებს უცხო ადამიანთა. ყველა თუ შეიძლება. ნიჩევო такое. Господи, скажите, который час? Сейчас 7 минут 8 с половиной 8 секунд 6. Спасибо. ფრთხილად რა. დაკავებული მაქვს ადგილები. Дорогая. შენ ამას მოშორდი, მე იქით წავალ. რა ხდება, ა? ამოდით ოჯახარ, ამოდით. დინამო. დინამო. რა შვებით კაცო, აღარ მივდივარ? დავწით ახალ ზღვაში. ძალიან ბოდიშ კი მოვიცი პატივცემულო, მაგრამ უნდა მაცალე გოგო, მაცალე და მოვონე რა თქმა უნდა. ძალიან ხელად მეყიყვარ, ჯერ მოდით საქმის კურსში. დაგიდე კაცო. რა იყო შენ კაცო? ნუ კი არ ვარ. გითხარი ხომ არ მიგმენია? კაი, აფერი არა. არაფერი ხო? კაცებმა იჩხუბეს რაო? კაცი იმისა უნდა იჩხუბოს. არა, არა, არა. ამოდი, ამოდი, ამოვალ ახლა. მე ვარ ქალბატონო ტიტინა, აგერ კაცი მოდის და უჭირს სიარული, მინდოდა მეთქვა, აქეთ მომწევთ ბატონო და აქ აქეთ მომწევთ, აქეთ, აქეთ. გამარჯობა. ჩვენს კეთი ადამიან ფალდაძი მოხვევა ხეჭანას. ქიმაზოჯი ჩქი მეზოშა. დიმშუმა ტერი ჯინშენ არძაკ. ადი ბიძიკო, გალობე. ადი კაცო ხო, ადი. სახაჭანად მაფექენს და ყუდეს ვარდა და ანჭი სას მიგინებოდა ასე. აი ერთი ხო კაცო, დაჯეგი მან დაჯეგი რა. მართალია გავიქაბეთ, მაგრამ არა გვიშავს. ფრეია ხაჭანა შეხამე. ბოლო და ბოლოს მივდივარ თუ არა გამაგებინეთ დამაჯინე ჩემ დამაჯინე. მოდი, მოდი. სად არის გეიგე? საქმე. შეოსურეფი თეზმას რაგადანან ჩქი კოჩემს მოვქიმინათ ა? ონჯღორე ვარენ ოთენა. მართალია, მართალია, წაი, წაო, თუ მიდიხარ, თორე ამოვიდა სული ცვის. არ ვარ, ჩვენ რა კანას არხი თუ რა მოგივიდა? ორი ტუზი დაგვეცა მთლად. ორი ტუზი აჩკო. აი რა კაცო იქ მომაშე. აქ ბატონო და მთლად მინისტრის გვერდით მოხვდი მე ნამდვილად. დედა თქვენ სახეზე გატყობ ჩაის საკიწებ დანდებოდით დედაქალაქში ნამდვილად. ხა. ეს ხუფუნიას წერილთან დაკავშირებით მეკითხებით ალბათ. დავთანხმდებით დიდებული ქალი ვხავთ ჩვენ. მეგრელებს. როგორ? იმას რომ არ დაეწერა ის წერილი, რა ეშველებოდა ჩვენს ქართულ ჩაის. მალე ალბათ ფაბრიკამ ის მაგივრად ცემენტს გამოუშენდა. ხო, ძალიან გამოჩნდა ხალხი. ქვებს ხლიან ჩაიში ქვებს. რა მშვენიერი ნაძვისხია. ნეილონისა? ეს რა მითხრა, ნეილონისა, აბა ნამდვილად ვინ გამოგატანს დედაქალაქი და უეჭველად უნდა ამაღდეს ჩაის ხარისხი. მაგრამ რადგან გეგმა იზრდება და რაფერია ჩაის საქმე ისეთია, რომ მან ერთი უნდა იყოს, ან მეორე. ახლა თვალებსაც იხან და პომადასაც ისვამენ და 200-300 კილოგრამს. კი, მაგრამ ვერ გამიგია რა არის პომადაში ცუდი? არაფერი ქალბატონო, ჩვენ რომ ჩაის პომადა და პუდრი რომ წაუსვათ და მისი ხარისხი ამით ამაღლდება თუ რა არის? მე ჩაიზე არ ვლაპარაკობ. აბა პომადიანი ქალი თუ ჩემ მე ძალიან მიყვარს. სასწაული და სასწაული გელაპარაკე. შევხვდეთ ახალ წელს საკუთარ სახლებში. ნუ დავიბადებთ ცუდს. ახალ წლამდე დაგვრჩა, როგორც იტყვიან, მთითზე ჩამოსათვლელი წამები. თქვენ რა გაქვთ თითებზე დათვლილი მე არ ვიცი. მე ჩემი გრაფიკი მაქვს. მოვედი! წირმე შენი! რას მიშვებით რა? მალე რა, მალე რა. გაღე! სადა ხართ აქამდე ლამის შეჭამოს ხალხმა? ე სადა ხარ? აი ჰო, ნუ ყვირი ხარ არ გაიგო. ხალხი ფეხებზე მკიდია. ნელა, ნელა რა. მოვი. გაგიდე. გამარჯობა. გაგიმარჯოს. საბარგული არ შეიძლება. რატო? არ შეიძლება და იმიტომ ბევრს გაიგებ მალე დაბერდე. მიდი რა, მიდი თუ მოკიდე ხელი. გაღე. ე ბიჭო რა. გითხრათ რა. ამათ ყბაში ჩამაგდეთ რა. ადამიანმა სულ უნდა იცხოვროს და იცხოვროს. ყველაფერი ბევრი გვაქვს. სად იყო წინათ ამდენი მანქანა? ტრანსპორტი. ახლა ეს მანქანაო, ეს მატარებელიო, ეს თვითმნავიო. მალე კოსმოსში წავალ და ის იქნება. Просто ума не приложу, куда делся этот водитель? Ой, он же там. კაცი, არა მცველა. გამაგრძო თამაში. თუ შეიძლება გამატარეთ რა. გამატარე ძვირფასო. მომეცი ჩემოდანი. აი ბედი. აქ დავიდგა მუხლებზე. გვაპატიეთ ბატონო ჩემო, ყურადღება დაგიპანტეთ. ხო, კარგი, შენ წადი. წადი, მე კარგათა ვარ. აბა შენც. აბა, მოდი. კარგად იყავი. მშვიდობა თქვენ და მადია. ჩემოდანს უფრო მალე სცემენ ვიდრე ქალს. რომ მკითხო კაცია და შარვალი აცვია. ადე ბიჭო, რა იყო ამდენი? რა არის ეხლა სად ჯანდაფაში წავიდა? რატომ აღარ მიდიოდი? დავიკერით, დავგვიანდით. დავიძრათ ბატონო, დავიძრათ, დავგვიანდით. თუ ეგრე იყაყანებთ, სულ არ წავალ. ბოლოს და ბოლოს მიყვარს მანქანა თუ არა? მე რა ვიცი, ხალხი ვართ, ჩვენ არ გვინდა. თუ ეგრეა, მიდით და თქვენ წაიყვანეთ. ბიჭოს! რაიო? ძიგ-ძიგ. შენ წაიყვანეო. რაიო? შენ წაიყვანე მანქანაო. მე წივიყვანო? დედა მომკლავს, მომკლავს, ბერდია მომკლავს. რაშია საქმე? ვაიმე? არაფერია ბატონო. არა, არა ნენა, შენ არა ნენა, შენ არა, დეიცინე, დეიცინე ნენა, დეიცინე უკეთესია. თუ რაღა. რა არის ეს? შევიდე ერთი სახლში. ჩამიყვანეთ ერთი სახლში. ლევან, მოდი რა, მოდი. ბატონო, როგორ არის მაგეთ საქმეები? ხომ ხარ მაგრად? თქვენ იცი რომ დამაგვიანდა რა რა ძალიან. კარგით რა ბოლოს და ბოლოს რა ადამიანურობაა კაცო. კაცო, ახალ წელს არ გინდათ სახლებში შეხვდეთ? ადამიანები და დაანებეთ მაშინ მაგას თავი. კაცო გაგება. იბრძანდით ადგილზე ქალბატონო. ვაიმე რა, ქნა რა, ქნა. კაცო, ბოლოს და ბოლოს გამაგებინეთ, ჩვენ ადამიანები ვართ? ჰა? არ გააჭირა სამია. ეს აღმაშფოთებელი ფაქტია. გილოცავთ ახალ წელს! გილოცავთ! Ой, посмотрите, посмотрите, какое место! მე გავიბაძეთ. გმადლობთ. სად ვარ გემსახურება? ჯიგარო, ერთი ადგილი დამითმე. რატო? შენთვის სულ ერთი არ არის სად დაჯდები, აქ თუ იქ, გად იქ კაცი არ ხარ, რა მოგივიდე. რატო გენაცვალე? ადე რა ვაჟკაცურად. მაშინ ერთ ქალი გამოვატარე. წამოდი. კი ბატონო, წამოყვება სემო. წავა. არც შეგეკითხები ისე წავა. შენ გაჩერდი. მე მაცალე. არ გინდათ ეხლა ბაზარი არ ღირს. სად ხარ ბიჭი თხა? ეს არის ბიჭო თხა. შენ თვითონ ხარ თხა. აბა აბა. ეს არის ბატკანი მან. ხო, ბატკანივით თხა. მე არ ვიცი ბატკანივით თხა თუ თხასავით ბატკანი. მე მინესასთან მივდივარ თერჯოლაში. თერჯოლაში მივდივარ მინესასთან. ქვისლია ჩემი. ყუზებს ასულებს. ერთი ორი ყურება კიდე და ეგ არის. იცი რა ფულებია მაში? აი ეგრე ყრია ჩიჩ. თქვენი ბრალია, რა გინდა ჩემ თავს? ცოლია მისი. თქვენ თავადავ ჩვენებური ბრძანდებით ალბათ. რა თქმა უნდა ვიცნობდეთ ერთმანეთს. მე ნომადი გახლავართ ფილია, შინ პანძაში ვცხოვრობ. ძველი ეკლესია ხომ იცით? აი იმის იქითეთი 100 მეტრის დაშვერებით ვარ. თქვენ ხომ ხართ ბანძაში ნამყოფი? არა. როგორ? თქვენ ბანძაში არ ხართ ნამყოფი? მე დავიჯერებ მე მაგას. რატო? როგორ შეიძლება თქვენ ბანძაში არ იყოთ ნამყოფი? მაგრამ ამჯერად არა უშავს. მიპატიებია. იცოდე. ამაღამ ახალ წელს ჩემ ჭერქვეშ უნდა შევდგეთ ბანძაში. რა რაღაცა რაღაცა. ქართველები არა ვარ არის. ახ თქვენ ალბათ არა, ცოლ-შვილი მყავს სიდეთთან სამურზაყანოში. ახ, მეუღლე ყოლია ჩვენებური. პოლონელია. აი ეს რამ წაგიყვანე ჯერ გზაში არ შეხვდა ჩვენ როგორ გვაქვს რა არა, როგორ არ შემხვდა, მაგრამ ახ ალბათ სიდედრი ყოლება ჩვენებური. სამწუხაროდ ისიც პოლონელია. რატომ დავძაბარ? მე ძალიან მიყვარს პოლონელები. ისინი ჩვენი ძმები და დები არიან, ეს კურტკა, აგერა ესეც პოლონურია. ბატონი, ენა მინისტრო არ მოჯღნელნი მდგარე. მათი თეში ფიქრენდი, მაგრამ ვაგერა გადუდი. შკენი დროს სახეთი ძნეირე კოჩის ჩინება. გვაჩერებენ. მილიცია დგას. რა გვეშველება? რა გვეშველება? ახლა თუ დაიწყეს ბილეთების შემოწმება, შენ მომიკვდი, შენ დაგმარხე. გითხარი თუ არა იყიდებენ კი. სად ვეყიდა ხალო? კასა გაკეტილი იყო და ბაზარში ვერ ვიყიდი ახლა ბილეთს მე. რა ხდება? მოიცინეთ. რა ხდება? Товарищ командир, все готово. ჩქარა ისედაც დავაგვიანე. დაღამებამდე უნდა გადავიდე უღელტეხილზე. რა ხდება ბატონო? ბატონო. მეც თქვენსავით ვზივარ არა? რა ვიცი მე რა ამბავია? რა ბრძანეთ ბატონო? ვის ეძებენ? მე ვიცი ვისაც ეძებენ. ავტობუსის გამტაცებებს. ხო. არის თურმე ასეთი ბანდა, რომელსაც პატარა ტანის კაცი ხელმძღვანელობს. ხო. ხო. მეტსახელად ჩალმა. ჩალმა არადა. ბატუმელი. ხო, რა იყო რა გაცინებს? პატარა ტანის, მაგრამ საშინელი ძალის პატრონი. ამოვა თურმე ავტობუსში და გამომწვევადაც უჭირავს თავი. აპა. დიახ, ამასობაში თავისი ძმაკაცებიც ამოლაგდებიან. ხო. შეაუგრავს თვალს ასია? აი? დიახ. ეცემიან ხალხს და დედიშობენ ატოვებენ სულ ყველას. ხო, ტანად პატარა ყოფილა. სიგარეტს სიგარეტზე ეწევა თურმე. ზოგჯერ რას ლაპარაკობ? მანქანის მოტორში შეძვრება, გააკეთებს იქ პატარა ჭუჭრუტანას და იქიდან უთვალთვალებს რას გეუბნას? როცა ყველა მისიანი ამოვა, იქიდან ბრძანებლობს. რა რას რა თქვა, რა უნდა მაგას რა, ჰა? ასმანეთს ვაძლევდი და გამეპრანჭა, მეტი მინდაო. გარჩეულად ციხიდან და იმას ეძებენ. ედი შენი სამ მეთქი მივაფურთხე. ცხვირპირში. ასმანეთს არ მივცე, მაგრამ ვირიშვილი. რას მიბრიალებ თვალებს შენი დედაც მეთქი. აა. რაო, დაგვასხდნენ თავზე სულ. დამენახვეთ ერთი. ხალხი ზის და რომელი ხარ ჩემზე უკეთესი და რა ვსკადრულობ ისე თქვენთვის რომ არ უკადრებიათ ჯერ. ნაგავი ხართ ყველა. ვაიმე ნენა? ვინ ხარ კაცო შენ? ვიცანი. ვერ გიცანი. მაშინ მე გიცანი. ქურდი ხარ შენ და ქურდები ხართ ყველანი. ვაიმე! მე ვარ ქურდი? ო, შენა ხარ, რაცა ხარ. რა გახსინებს, ქალო? რა მთავარი? არა ნენა. მე ვარ ქურდი? ო, ხო. რა თავში კაცო? შენა ხარ, რაცა ხარ. ყველაზე მთავარი. არ შეიძლება ასე არ მინდა შენ ვინ საუფლება ჩვენზე ასე რომ ლაპარაკობ? არა. რა იცი შენ ჩვენ ვინ ვარ? თუ იცი შენ რაც ბოდა? დიახ, ახლა ყველა ბოდავს. ყველა ბოდავს, მაგრამ რასაც მე ვბოდავ, იმაზე თვითონ ვაგებ პასუხს. თუ შენ აგებ პასუხს, მაშინ მითხარ. აი ეს კაცია ქურდი? თუ ეს? დაიცხენი მათ არც არ დაიწყამს. აბა შემომხედე. თუ შეგიძლია და მითხარი, შენ ჩემზე პატიოსანი ხარ? შენ რა იცი მე ვინ ვარ? გაბრაზებულია ბაცვაზე. რა ვიცი, ახლა ჩვენ უჭირს მაგას. იქნებ არაა ჭკუაზე. თქვა კაცმა რაც ხარ ქვეყანა ხომ არ დაუქცევია? კი მაგრამ რას ვერ ჩადა ეს კაცი? არ შეგვამკო ამ სახელზე რა. თქვენ კი იცინით, მაგრამ რა ეს საქმე ახლა სადაცება. თუმცა თქვენ მართალი ხართ. ვიცინოთ უნდა. მაქსი ამბავს, კაცობრიობას სიცილით უნდა ეთხოვებოდეს თავის წარსულსო. მაგრამ რა ეშველება ახლა ამ გაფუჭებულ საქმეს, ა? მე როცა მინდოდა ჩხუბი, მანდა მაინც მაშინ გადავდა ეს ჩხუბი კაცო. მერე აუცილებელია ჩხუბი. აბა როგორ? ჩხუბი აკეთებს საქმეს? არ აფუჭებს? კიდევაც აფუჭებს და კიდევაც აკეთებს. არა, მაინც მშვიდობა და სიკეთე ჯობია. ხანდახან ჩხუბიც სიკეთეა. ისეთი ჩხუბი მინახავს. იქ რომ დამდგარიყავი და გამშვებულიყავი, რა მოხდებოდა? ჩხუბში რომ მალე ადგენენ, ვლინდება სიმართლე. ჩხუბის მერე. მართალია, მაგრამ ხომ ჩარდება? კაცს არც მშვიდობის და არც ჩხუბის არ უნდა ეშინოდეს. აბა როგორ? იგი ორივესთვის ერთნაირად არის გაჩენილი. ორივეს თავისი დრო აქვს. მთავარია მიხვდე რა დროს რა უნდა გააკეთო. ამას თუ ვერ მიხვდი, ორივე ბოროტება. ხომ მართლაც ვამბობ ბატონო ვატა, ჩხუბი დო მშვიდობა ენა ერთი მწკუა, ჟირ ხოლო ბოროტებარე. ბატონო, ჩემი თვალჯერა აღერა ვატა ბატონი. მუჭო კოლოზო გამოანი, ჩხუბი და მშვიდობა ადამიანი რთულია, მთელი სამყაროა. მეც ხშირად მიფიქრია ასე თვალიან და მეხუჭ. მუჯანს მურე საჭირო. თვალი რომ დაგიხუჭავს? მე რო თვალს დავხუჭავ, შინით ცავს ხედა მე. არასოდეს გინახია დახუჭული კუცბების ქვეშ ცა. არა. როგორ გას არასოდეს დაგიხუჭავს თვალი? არა, თვალი როგორ არ დამიხუჭავს? მე რა გინახავს კუცბების ქვეშ. სიზმარი. სიზმარი არა კაცო. სიზმარია თავისთავად სიზმარს თურმე ქართველებს ნახულობენ კაცო ეს ამერიკელმა დაამტკიცეს. მე გეუბნები ისე უკვე რა გინახავს ამის ქვეშ. აუცილებელი ხომ არ არის კაცო მაშინვე დაგეძინოთ რა უბედურება ეს რა. აბა დახუჭე თვალი, თვალი დაგიხუჭავს ეს ჩემი ხაზი ძალიან გთხოვ ჩემი ხაზი ერთხელ მაინც დახუჭო თვალი კაცო. რა იყო რა მოხდება ერთხელ რომ დახუჭო თვალი. არ დახვიჭავ? აბა მეორე თვალიც მეხუჭე და თქმა უნდა. ხედავ რა? ჰა? არა. აბა ერთი თითები მიიდევთ კუდუ თვალს ასე კუდუ თვალის ქვეშ ნახეთ კარგად ნახეთ ახ. ნახეთ ძალიან გთხოვთ. რა? აბა ეხლა ხედავ რამეს? აი აი ხედავ რამეს? არა. როგორ სულ არაფერს ხედავ ასე? რატომღაც მე კი ვხედავ ეხლა ყვაყ და ჩიტი გაფრინდა ცაში. თქვენ რას ხედავ? რას ხედავ? ვა, ამას ჩაძინებიან მაგრამ მასე რას დაინახავ კაცო? ძალიან ვიღლებ. ალბათ საქმეები გაქვს ისეთი. ფეხი არავინ ჩაადგას ძირს, ისედაც დაგვიანებული ვარ. შენ გეუბნები გალიბანდიანო. ეგ გალიბანდი კი არა, ყაბალახი. ყაბალახია თუ ჩემ ჭიქით ის არავინ ჩავიდეს. ჰა? ასეთი აბლავა ჩემ სიცოცხლეში არ მინახავს. შავია ბატონო, შავი. როა უნდა ყოფო ხესავით მაღალ გაჭირვებული. როა? როა და ნეხვის გროვა, რა მინდა ახლა მე? აქადე პაპიროსი რომ მოწიო იქნება. როა თუ მოწევა მინდა შენ დამიშლი თუ ვინ? მაგაზეც განცხადება ხომ არ გინდა დაგიწევათ? შენ შკუაზე რო? თქვენ ყველა აჩერებთ ერთმანეთს და ასწავლით. ისე კი გინდათ ყველა ჩუმჩუმად რაც ხაზ კეთება. მე არაფერი არ მჭირს საჩუმჩუმელო. აგერ ვარ და რასაც მინდა იმას გავაკეთებ. მე რომ ხო. საზოგადოება ამბავი. ახლა ამ საზოგადოების ამბავს ნუ მასწავლი. მაგათ თავიანთი ამბავი მე მქონდა. ხო. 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 რას წელოლიანები მაგას თუ გაწიყარ? ჩაბარებული მყავს ბატონო. ვინ ჩაგაბარა? ვინ ჩაგაბარა შენ? შენ რა პლანზეო ასე ვთქვა მოიქცევა რა უნდა შეიძლება დახოცავს ყველა ვინ ვის დახოცავს მაგით ჯერ კიდევ საკითხავია. ისე მეც ისეთ საქმეს ვაკეთებ ჯერ რომ არ გამიკეთებია და ამიტომ ზოგიერთი ფრთხილად იყოთ, თორემ ერთი რაც ჩემი სიცოცხლებით მინდა ისიც კმარა. მეორე მე დღეში ოთხ კოლო პაპიროსს ვლება და ახლა რომ არ მოვწიო ვიღაცა შემომავტება აქ. გაუჩეროთ მანქანა ამ კაცს ერთი ორი წუთი. მომეშია. ვაიმე ნუ მოსწე ციგარეტს რა. ძალიან გთხოვ. ბავშვი მყავს. მე აგერ ვეწევი ღია ფანჯარასთან და შენი ჯექი და შენ ერთი რომ არ უნდა იკავ. ფანჯარას ხომ ხედავთ ბავშვი დგას და რაც შეიძლება როგორ ფანჯარა არ გააღოს არავინ. ეჭი არ მუშაობს. წადი წევე შვილებო. ან რა უნდა ამ ბავშვს აქ, ჰა? არ უნდა იკადრო. რას კადრულობ? Что он сказал? Будьте любезны, переведите, пожалуйста. Он требует остановить автобус. Я протестую. Здесь нет автобусной остановки. Это безобразие. Это безобразие. Ну что ты говоришь, калбатоно? А если человек хочет? Раз не положено, значит не положено. Пусть терпит. Правильно. Правильно, რა. Что правильно, ბიჭო, აბა რას? Я с вами. რას? Ничего особенного, успокойтесь. გეტი ახლა მე ბიჭო, რა მატარებ? რა იქნება? ესე ჩამბდანები? ბატონო, ბუნების წიაღში ხო არ ინებები ხელაყენებას, ა? უჯგუშია თავი გეგოჯინე. წამოდი ბიჭო, აქ ჩარა. ქალბატონო ეკატერინე, ჩამოდი, მაცალე, ქალო, მოვდივარ, მაცალე. ჰუი, აქანა ვერ. გაზაუფლებით გააჩერე ავტობუსი. ახლავე შეკრიბი ხალხი და წადი. რა ფეთში ვიდაო ხრაფში, ა? არც ერთი მგზავრი არ უნდა დარჩეს, პასუხს აგებ იცოდე საკუთარი თავით. მილიციის ინსპექტორი. გასაგებია? ორივე შევკითხვა. სამი მეშოკის ქაღალდი იყო. არა, ორი მეშოკი იყო. სამი მეშოკის. ორი მეშოკი მოვიყვანე. ვის მოყვანე? ყელს გამოგჭერს. ფეხებსაც ვერ მომჭერ ძირში. ვაიმე ნენა. ყველაფერზე ყვითელი შენ გამიკირა, გაჩუმე, რა გინდა რა, ჩემი გაჭირვება მეყოფა. ეს სოხრები. Это вам. Это мне. Спасибо. Это еще раз вам. И это мне. А это все время вам. И это все мне. Спасибо. Спасибо. Да. А что это за цветы? Это зимние цветы. Они такими сухими и растут. Я помню чудное мгновение передо мной и росли мимолетные чистые. ღმერთმა აშენა მისი ოჯახი. არ მივიქცი სული, აბა. გამიხვალ, კალო, სად? ვაი, აგერ არის, გამიხვალ. ხა, მოდი. მოვდივარ! გამოჭედე. შენ გეუბნები, ერთი კაციც რომ დარჩეს პასუხს აგებ, იცოდე, დანარჩენს მერე გაიგებ. ახლა მოშორდით ერთმანეთს. მიდი. ამოდით ქალბატონო დროზე, ახლა მოგინდათ წამწამების მუპა. მიდივარ ჯერ რა? ამდენი ხალხი თქვენ გელოდებთ. დაჯექი, თქვენ აგარ აშენათ ღმერთმა, მოვისვენე რა ფეხი. ხალხია. Зря вы отказались от удовольствия. აგერა, აგერა. Что я так спешу? სულ განაცისხინა და ფეხი. რა დაგემართა? ეკლებში ჩავა. ეკლებში რა გიდო? ხო? მოდი ბიჭი, მოდი ჩემო, მოდი. ლევან შვილო, მოდი აქ. არა ბატონო, ტყუილად ვემდუნოთ იმ კაცს ბატონო. რა შეიძლება, მე ყველას ნომებია რა. მენიერი ბუნება არის. ერთი მეტად სერიოზულ კითხვა მაქვს თქვენთან როგორ დაგეგმარებაში მომუშავე მეგობართან. საზოგადოების განვითარების რომელ საფეხურამდე იარსებებს საზოგადოებრივი მეურნეობის გვერდით პირადი დამხმარე მეურნეობა. ო, ეს მეტად რთული საკითხია. მე საერთოდ რთულ კითხვას ვიდევ ყოველთვის. დამხმარე მეურნეობა კვების პროდუქტებზე მოსახლეობის მოთხოვნილების დამატებითი წყაროა და მას შედარებით საზოგადოებრივ მეურნეობასთან მეორადი მნიშვნელობა აქვს. ვითომ? თქვენ სხვანაირად ფიქრობთ? არა, მე სხვანაირად არ ვფიქრობ, მაგრამ დამხმარე მეურნეობა მაინც არა მეორე ხარისხოვანი. დამხმარე მეურნეობა ამარაგებს ბაზარს. ბაზარი რომ არ იყოს სად წავიდოდით ჩვენ? მაღაზიაში. სასეირნო. მე რომ ბაზარში არ წავიდე და პროდუქტი არ ვიყიდო, თანაყოლილი კოლიტი მაქვს ყველას. არა, შრომის ნაყოფიერების გადიდება, საზოგადოებრივ მეურნეობებში სასურსათო დოვლათის შექმნა განაპირობებს პირადი დამხმარე მეურნეობების თანდათანობით შემცირებას და ბოლოს მათ გაქრობას. გაქრობას? სიტყვა სწორია ყველაფერი ეს, მაგრამ ცხოვრება მაინც სხვანაირად მიჩვენებს. რას? Что же мне делать? Мне необходимо поспеть к поезду Кутаиси-Сочи. Не беспокойтесь, мадам, вы уже опоздали. Почему? Мы вас никуда не отпустим, все. Особенно я. Знаете что? Мы встретим Новый год у моей мамочки. Очень прошу. Честное С вами? Ну, конечно. Ой, спасибо, но... Вы можете остаться у меня. Нет, это... Почему же можно и у меня? ხო, ეგოიზმი ძნელი ამოსაძირკვალია. ხო? ვიცოდი მაგას რომ იტყოდით. მაგრამ აქ უფრო რთულად დგას საქმე. უმეტესობა გადაიჩვენ მუშაობას ყველა ქალაქისკენ გარბის. სოფელი ფულის იოლად მშოვნელებით აივსო. ყველგან? ყველგან არა, მაგრამ ბევრია. დღეს პატიოსანი ადამიანი წვალობს, პატიოსანი შრომით ოჯახის შენახვა ძალიან გაჭირდა. თქვენ პარტიული ხართ? პარტიული რომ არ ვიტომ ვამბობ ამას. ამის დამალვა აღარ გავფუჭებ საქმეს. დღეს პატიოსან ადამიანს არ დაჭერა უნდა. ჩალმა! ჩალმა! გავიშალეთ ავტობუსი! შენ კი კარგად რო იყოს. არ მინდა. არ გინდა, არ გინდა, არ უნდა, რა? არ გააჩერო ავტობუსი, ბანდის მეთაური ჩალმა ავტობუსშია. რომელია? უკან უიხედები. მილიციამ და სამხედროებმა რატომ არ აიყვანეს? ეგ შენი საქმე არ არის. რაც შეიძლება ააჩქარე ავტობუსი. ნუ მოწევთ პაპიროს, გეხვეწებით, ნუ მოწევთ რა. ნენა, მე იცმინე გოუძელი შვილო. კი მე იცმენ ნენა, გოუძელი ნენა, ვაიმე რაღა. რაშია საქმე? ვინ მომდევს ცუდად? რაშია საქმე? როგორ რაშია ბატონო ინსპექტორო, ისე პაპიროსის მოძებას მოითმინეთ, დავშვიდით კაცო, დავშვიდით, დამხანაგებო. ეს ავტობუსი ჩვენია თუ სახელმწიფოსია გამაგებული. ეს არაფერი სახელმწიფო. აი, ესე კაი, კაი, უნდა გააჩერებ ისირება. კი იცი მაშინ გააჩერეთ ავტობუსი. არავის არ შემთხვევაში, არა! ავტობუსი არ გაჩერდება! მეულებმა მოვლითამდე მოითმინეს. ბოლო რითი მორითი არ ვიცი მე. შენ გააკეთე შენი საქმე რაც გაკეთე. ჩემი საქმე მე ვიცი თვითონ. გააჩერეთ ავტობუსი თორემ. გიგრძალავ, გაჩერებას! გაჩერებას გიგრძალავ! გიკრძალავ, მიკრძალავ. მავთული გამოვარდა ტრამლიორიდან. დამთარს ამ მშობელ ძაღლმა დადექი ახლა და აბოლე რამდენიც гинდა. Что происходит? გეიხედე ბიჭო, ისინი ხომ არ არიან? ჰა? ჰა? არა. მოპატიეთ პატივცემულებო, დედამისს ბავშვი გამოეპარა, რომ დავხმარებოდი არ შეიძლება და რომ მოპატიეთ შეგაწუხეთ. მოპატიეთ. ჩვენ კი გული გაგვიხეთქია. აგიცი მათანა, ა? ეგ რა? ეგ არის! ეგ არის! არ გაუშვა! შენი შესწავლი არ უნდა მონახო შენ შობელ ძაღლო შენა! მასალეთ! იქნებ თქვენზე ნაკლები ფული არ მიშოვო! მაგას თავი დაანებე! ჩემზე მოდი! ჩემზე მოდი! შეეშვით! კარგი, შეეშვით მეთქი! მე სახლში აღარ მოვალ! Простите, пожалуйста, а что они там делают? Сватаются. Что вы говорите? Ой, как интересно, правда? Да, правда. Ой, как интересно. Скажите, რა უცებ დაღამდა? ღმერთო, არ მოკვლა ღმერთო. გეღვინწები არ მოკლა. მე კი ვიფიქრე რაც ხარ, მაგრამ რას ვიფიქრებდი? ახლა დაღუპვა და რა ვიცი. ვინ არის ეს თავხები? არ შეჭამ ამ სადი ამა? არ დაგვაჩნდა თავზე კაცო? რა უნდა რა? ვინ ხარ კაცო შენ? ვინ გამაგებით ერთი? უხრა მადლია შენი ცემა. ყურებზე ხახვი არ დამაჭირ. ჩადი ახლა ერთის! დაჩექი. თავიანთ საქმეში რა ხსის? ჩააგდეს? ჩააგდეს. შენ რა ქვია? ა? თინა, შენ? მე? ხან რა და ხან რა? ეს როგორ? იცი რა, შენ ძალიან გევხარ ერთ ჩემს მეგობარს. მართლა, შენც? მეც? მართლა? იმასაც შენსავით ლამაზი თმები აქვს. რანაირი? შენნაირი. თვალები? შენნაირი. მაინც მომიყევი რა როგორი? ძალიან კარგი. რამდენი წლისაა? ა? ხო, 16. 16-ის? ხო. მაღალია. ხო, როგორც შენ. ო, მე როგორი ვარ? როგორც ის. რატო იცი? არაფერს. მომიყევი რა რამე იმაზე? რატო? ცხადია თუ სიზმარია? არა. არ მოსმენს. მგონი ცხადია. თუ სიზმარია? არა, აღარ მოსმენს. არა, უფრო ცხადია. მართლა. ერთხელ. მერე? გზაზე მივდიოდი. ა? აი მალე უკვე ჩემი სახლია. ხო. მოდი იქ. რა იქნა? ვინ? როგორ? გაფრინდა, დიახ. არა, როგორ არა, რომელიც ჩხუბობდა? ო, ის ჩვენ გავაგდეთ. აი ასე. დედა მომკლავს, მეტია გამათავე რა ხდება, სადა ვარ კაცო, სადა ვარ, რომელი საათია ეხლა? ახლა ჩემო ბატონო და ქალბატონო 10:50. არ მინდა, არ მინდა თქვენი არაფერი დაბანებეთ, აი, არ მინდა. ბეთი. წამოდი მე ვარ. რა ხდება? მივდივართ. სად მივდივართ? ჩქარობთ, ახალი წელი უნდა გავიცანოთ საკუთარ ჯერქვეშ. ჩვენ ეხლა წავალთ და იმ კაცს მოვძებნით. იმ კაცს? გზაში რომ გადავაგდეთ. შენ არა ხარ კარგი კაცი. რას ერჩევდი იმ ადამიანს? შენ გონია მიმიძინა? არა. მე უკვე დიდი ხანია არ მძინავს, მაგრამ თვალს არ ვახელდი. ფიქრობდი, სადამდე მიაღწევს მეთქი. სადამდე ჩვენი უსამართლობა და უსინდისობა. სად დავტოვეთ ის კაცი? მართალი ხარ შვილო, მართალი. დავიწვი იმ კაცის საცოდავად. ამ შუაღამისას მგლების შესაჭმელად დავტოვეთ ის კაცი მკრელ მინდორზე. ამდენი ხანია მოვდივართ და არც შემხვედრი მანქანა ყოფილა. არც უკან წამოგვწევია რა. ვაიმე ნენა. ვაიმე ნენა რა გვიქნია აი? ვაი. თქვენ ერთი პაპიროსის მოწევის გულისთვის კაცი როგორ ჩააგდეთ? რა გინდა კაცო შენ ჩემთან რა? რა ვიცი მე ის ვინ ჩააგდო? ჩალმა გვეგონა. ჩალმა გვეგონა. რა შეგვეშინდა? ჩალმას ეგეთი ხელი არ ექნებოდა. გაჩერე. შენ მე მკლავში ხელს რატომ კიდებ? ჰა? მე ხელში რული მიჭირავს. გინდა გადაგყაროთ ყველანი. ჰა? შენ კაცი ხარ ჰა? რა გინდა ჩემგან? მიმყავხართ არა? ვის გადავიკიდე ეს ამის დედა ვატირე? რა შერჩი ჩავარდი ამის დედა ვატირე მე? რატო კიდებ მაგას მკლავში ხელს კაცო, რატო? გინდა რომ გადაგვრჩე ხო? ერთი შენ რომელი ხარ? ადექი დამენახე. რა იყო? მე ვარ. და მეჩქარება. მართალია, გვეჩქარება, მაგრამ ისიც ხო მართალია, კაცი რომ გავწირეთ. მე არ გამიჭირავს და ვინც გაწირა, იმან აგოს პასუხი. მე ბიძია ფული მაქვს გადახდილი და ახალ წელს სტუმრები მელოდება სახლში. მე თუ არავინ უნდა მისცემს აქ კამადრობას, უყურე შენ? რა ბუჩა დაგვიგდო მაგ შობელს. რა ბუჩა თუ ძმა ხარ? კაც პაპიროსის მოწევა მოუნდა და გააგდეთ უკან გარეთ. პაპიროსი, არ გახსოვთ აბუჩა. ბიჭო. თორე ამოგართვი სული. მე არც გამწველი არა ვარ! ამოდი უკან! გინდათ ის ქერი! გამაგიჟეს კაცი, გამაგიჟეს! ამოდი თორე ეხლა მე ჩამოვალ. ვაიმე ნენა, ჩხუბობენ! არიქად, მომეხმარეთ, კაცებო, ადექისენ დახოცავენ ერთმანეთს. გეიძენი ბიჭო! სად ჩავარდი ეს რა უბედურებაა? ვინ არიან ესენი? Что случилось? Что происходит? Возвращаемся назад. Как назад? Почему назад? Искать того человека, которого выгнали. А зачем выгнали? Чтобы искать. А у нас так принято. Сперва выгоним, а потом ищем. Да, так принято. А как же мне быть самтредией? Какая самтредия? Да что у вас, две самтредии? Даже три. ეს რა დათარსული დღეა, ვინ დაგვწყევლა ასე? რა ვქნა ახლა? ასეთი უსაშველო არაფერი მინახავს მე. სად წავიდა ამის? დედა ვატირე. მოვეხმარებო, მოვეხმარე, მოვეხმარე. მადია! არა, ჩუბია, ჩუბია. კარგი. დანევე თუ შენა გაყვირე. მეღვირება და ვღვირი. შენა. არა, ნენა, არ გინდა, ახალი წერია. შენ ჩემ კაცი. მე მე არ ჩავაგდე. ჩვენი მიქცემა გვინდა, მოვიყიდე და ჩვენ უკვე ჩავაგდე. ამასა რა გინდა შენ ჩემ? ავტობუსი. ბედნიერები. ავტობუსი. შენ გაგიდება. გააჩერებ რა! რა გინდათ ჩემგან? მე მამა არა ვარ. მე ოჯახი არა მყავს. მე კი არ მიმელიან ახალ წელს სახლში. მაგრამ მე ჩემ სამუშაოს ვასრულებ რა. ჩემი განრიგი ვიცი. ყველას რომ დაუჯერო რა გამოხდა? ეს სახელმწიფოს ავტობუსია. მე პასუხს ვაგებებ. მართალია. იმაზე თუ აგებ პასუხს, პატიოსანი კაცი გარეთ რომ გააგდე და მგლების დასაჭმელად დატოვე. ხო, მართალია. ხო, ამაზე აგებ პასუხს. მართალს ამბობს, მართალს. შენ გააგდე კაცი გარეთ. ჩვენ მისი ცემა გვინდოდა, მოვიყიდეთ და შენ უკვე გარეთ გააგდე. აა, სწორია რა. შენ გააგდე ასე გამოდის. მე ჩავაგდე, არა? კარგით რა, ხალხო, კარგით გეხვეწებით რა, არ გინდა შუღუმი, არ გინდა წავში და. მე კაცის მასადევნად მივდივარ, კაცი რომ ჩავაგდე. რა შვება? მე ავტობუსში ჩავაგდე. რა შვები კაცო? რა შვები, ე? მე უკვე რა ვერ გადავიქცე. დაჯექი რომ გეუბნები, დაჯექი, ამოდი ზევით გეუბნები, ამოდი რომ ვლაპარაკობ. მე გადავიღები. ვინა ხარ მე კაცის სადევნელად მივდივარ, კაცი რომ ჩავაგდე, აბა, ამოდი მეთქი რომ გეუბნები, ამოდი ზევით, ამოდი. ამოდი და აი, აგერ დავწვევი. აგერ დავწვევი დამახნა. ადექი ზევით, ადექი ზევით გადაგივლი. მე არ წამოვალ, არა, არა, გამიშვი. გამიშვი. რა გაგვია ეს პატიოსანი ხალხი? არ ვიცი კაცო. რა უსხდეს იმას? ვინც არა ვააგვრია პატიოსანი. პატიოსან ხალხს ვერავინ არ ევს. დედა. მინდასაც აუყო თორე. დედა, რა გვიქნა მე თუ ჩავაგდე გაჩერებთ ეხლა. ვინ? რატომ ისწა მაგას? ვინ? რა უფლებით ატრიალებთ ავტობუსს უკან, რა უფლებით? თქვენ ყველანი პასუხს აგებთ. განსაკუთრებით შენ, განსაკუთრებით შენ! ანახავ თუ არა? ანახავ? რა იყო შე კაი კაცო, მშობლიურ მიწაზე არა ვარ? უკვე მათ შობელს აღვა, მაგრამ მეცემა მაინც. ამას მოუხდა, პატიონი ამას. გაჩერდი შენ კაც გაჩერდი. გამატარე თუ კაცი ხარ, გამატარე. შენ რომ დაყუდებულ ხარ წმინდა ლაზარესავით, თუ ის კაცი მართლა გყავდა ჩაბარებული, რატომ ჩაგდებინე ძირ სხვას? რატო? არა ბატონო, მაგრამ რა მექნა, ცოტა თუ არა პატიოსანი რომაა და არ შეუძლია უპატიოსნო რომ. არა. ჰაროლელო ჰე ჰაი ჰა ხმალო ხევსურეთს ნაჯებო თელავში თუშმა გაქფერა მეფე ელეგლემ გაკურთხა საომრად ჯვარი დარტერა დერა დამშაგრე არ პირი პირი არ წესია ვერ ყოფილვარ ამ დღეში მაგრამ არ დამიტუნესია მაცალე ერთი გავლესო ხმალჩახმალ ცეცხლის კვესია სულ წმინდად მოგამკერინო რაც ჩემთვის დაგითესია. Мы уже подружки. Мы будем с вами подружки. Ой, мы уже подружки. ერთჯერ ყოფილვარ ამ დღეში, მაგრამ არ დამიგნესია.